ჩუბაგებში და ასე შემდეგ. დიახ, ეს ხელისუფლების მხრიდან მოხდა მათი შესახება. მაგრამ საკუთრება არ არის სწორი სიტუაცია, კანონიერ სარგებლობაში. ერთი შეკითხვა მაქვს მაშინ და თქვენს გააგრძელეთ. ეს ნიშნავს თუ არა, რომ აი ამის შემდგომ სახელმწიფოს ეთქვა, რომ მიუხედავად იმისა, სკოლა მდებარეობს აბურთალოზე ძალიან კარგ ადგილას და მოდით რახან ამ შემთხვევაში შევწყვიტოთ სწავლის პროცესი და თქვენ დარჩით ამ სკოლაში. ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო იღებს ალტერნატიულ გადაწყვეტილებას, როდესაც სთავაზობს დევნილებს შესაბამი საცხოვრებელ ფარს და სთავაზობს ინფორმით, რომ ეს გახდეს მათი საკუთრება. თქვენ ეს უკვე ელაპარაკეთ ბატონო, მე საერთოდ დამასრულებელი. კი ბატონო. ხო, ეს ამას არ ნიშნავს. ეს ნიშნავს სხვა რამეს. დაუბრუნდები და გავაგრძელებთ, თუ შეიძლება ბოლომდე მომისმენთ. ანუ საკუთრება არ არის სწორი სიტყვა, ამაზე შევთანხმდეთ. კანონიერ სარგებლობაში ყველა ხელისუფლების მოქმედება მიმართული იყო იმისკენ, რომ ხალხს ჰქონოდა საკუთარი სახლი და ასეთ შემთხვევაში მას ჰქონოდა ამ ფართის სრულყოფილი განკარგვის შესაძლებლობა. დიახ, ძალიან კარგი თქვა. კარგი, ხო. ახლა გავაგრძელებ. ამ ხალხს ჰქონდა კანონიერი სარგებლობის უფლება ამ ფართებში, იმიტომ რომ ისინი მათი დიდი უმრავლესობა იქ ცხოვრობდა ხელისუფლების ნებით. იქ იღებდა დახმარებას, იქ მიდიოდა მათთან კომუნალური გადასახადები და ასე შემდეგ. და შემდეგი საკითხი, რომელიც თქვენ თქვით, იყო ის, რომ ზოგჯერო ეს შენობების ხვისისაკუთრება გახდა. ეს ცალკე ძალიან დიდი თემა, რომელზეც შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ, როგორ გახდა ხვისისაკუთრება უცბად ის შენობა ნაგებობები ამ ადამიანის ინფორმირების გარეშე, რომლებიც კანონიერ სარგებლობაში კიდევ ერთხელ მეორებ ქონდათ მანამდე დევნილებს. ეს ახება ხო ნებისმიერ სასტუმროს, ნებისმიერ ობიექტს. მე არ ვარ წინააღმდეგი ინვესტიციების, იმის რომ რადისონი დგას დღეს თბილისში, ძალიან კარგია, მაგრამ ფორმა და კანონი, პროცედურა არის ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერი მოქმედების განხორციელების წესი. ეხლა მთავარი, ყველაზე მთავარი პრეტენზია, რომელიც მე მაქვს თქვენს მიმართ, როგორც ხელისუფლების მიმართ ამ შემთხვევაში. მდგომარეობს ძალიან მარტივ რაღაცაში. თქვენ ამბობთ, რომ აგვისტოს ომის დროს სპონტანურად მოხდა ამ ხალხის შესახლება სკოლებში, საბავშვო დაწყებაღებში და მერე რა გვექნა სასწავლო პროცესი და გაგუჩერებინა თუ არა. არა. მაგრამ როდესაც 17 წლის განმავლობაში ადამიანი ცხოვრობს კონკრეტულ სოციალურ გარემოში, ის ხდება ამ სოციალური გარემოს ნაწილი. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ თბილისში დაიბადნენ და გაიზარდნენ დევნილების შვილები, რომელსაც არაფერი დედამიწის ზურგზე, გარდა მშობლების მოგონებებისა, მშობლების მიერ მათთვის მოყოლილი ისტორიებისა, ოჩამჩირესთან, სოხუმთან, გაგრასთან არ აკავშირებთ. ამ ბავშვებს სკოლა ამ ბავშვებმა დაამთავრეს ან დადიან თბილისში. მეგობრები ყავთ თბილისში. ცხოვრობდნენ თელი თავისი სიცოცხლის მანძილზე თბილისში. ეს არ ეხებათ მხოლოდ იმათთვის, თბილისში დაიბადნენ. ეს ეხება ნებისმიერ ბავშვს, რომლის ბუნებრივი და პირველადი სოციალური გარემო გახდა ეს ქალაქი. ჩვენ იცით რა ზევსაუბრობთ დღეს, რომ თქვენ დღევანდელი მოქმედებით. თბილისიდან აყარეთ და მე სხვა სიტყვას ვერ გამოვიყენებ, აყარეთ და იძულებით გაასახლეთ ზუსტად ისე, როგორ 17 წლის წინ სოხუმიდან, გაგრიდან, ოჩამჩირიდან აყარეს და გამოასახლეს ქართველები. ოღონდ ერთადერთი განსხვავება ის იყო, რომ ეხა საკუთარმა ხელისუფლებამ გააკეთა ეს და მაშინ ეს სრულად განწყობილმა ძალებმა გააკეთა. ხელისუფლებას თავაზობთ? არა, ამან ეხ დავასრულებ ქალბატონ. არა, ერთი რიცხვაც მაქვს, რა დავაკონკრეტებ. 278 ობიექტი, რომელიც დაუკანონდა დევნილებს. არის თუ არა გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც ხელისუფლება ყრის ამ ხალხს? და ეხლა თქვენი შეფასება გადაგიხადოთ ბატონო, გეიმ 278 ობიექტზე და კანონებზე. ნურც მადლობას გადაგვიხდით და ნურც ისეთი ინფორმაციას გავავრცელებთ, რომელიც არ არის უბრალოდ. მე ვთქვი, ეხლა 278-ის შესახებ, ხო? მე თვითონ ვთქვი. ამიტომ არანაირ არასწორ ინფორმაციას მე აქ არ ვავრცელებ. არგუმენტი იმისი, რომ მე რო ეხლა ფეხი მოვიტე, ხო? მაგალითად და სამოთყოფამ არ მიიღოს სამკორნალოდ და სხვა 10 ფეხ მოტეხილს დაეხმაროს და მე ექიმი რო გამოვიდეს და თქვას რომ იცით რა, აი ქავტოცინას კი ვერ დავეხმარე, მაგრამ 10 სხვა ფეხ მოტეხილს დავეხმარე, მე რა შეღავათი აქედან უკაცრავად, ხო? ძალიან მარტივ. ნუ სპეკულირებთ თემებით, რომელიც ადამიანების ბედთან დაკავშირებით ერთმანეთთან კავშირში არ არის. მე გეუბნები ძალიან მარტივ რაღაცას. გუშინ X შენობაში შესული ადამიანი, ეს არ არის იმ ტიპის პრობლემა, რასაც მე დღეს ვსაუბრო. ეხლა რასაც გეუბნები. ჩემი მთავარი ბრალი, ბრალდება, რომელსაც მე თქვენ გიყენებთ ამ კონკრეტულ ვითარებაში, არის ის, რომ თქვენ მოახდინეთ, ეგრეთ წოდებული უკაცრავად ინგლისურ სიტყვას გამოვიყენებ, იმიტომ რომ ქართული ტერმინი არ გვაქვს, forced eviction ქვია ამას, ანუ იძულებითი გასახლება, რასაც რაც დაარქვა ცივილიზებულმა სამყარო 40-იან წლებში ბერიას მიერ ხალხის გასახლებას, იძულებით გასახლებას, ღამე პოლიციის ძალით გასახლებას. აი ეს გააუკეთეთ თქვენ იმ ადამიანებს, რომელთა ერთადერთი საცხოვრებელი, ერთადერთი სოციალური გარემო იყო თბილისი და ეხლა რაც შეხება, რომ უკეთეს პირობებს სამაზობ. ხუთ ვარსკვლავიანი სასტუმრო რო შესთავაზონ
და მათი საკუთარი იყოს ეს ქალბატონი. კი, ხუთ ვარსკვლავიანი საკუთრება სასტუმრო რო შემოგთავაზონ თბილისში დაბადებულ გაზრდილ საშუალო სკოლა დამთავრებულ და უნივერსიტეტში სწავლისთვის გამზადებულ ახალგაზრდას წალენჯიხის რომელიმე სოფელში. დიახ. მე შეიძლება გავაკეთო არჩევანი და წავიდე წალენჯიხის სოფელში. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უნდა იყოს ჩემი არჩევანი. იმიტომ რომ ეს ქალაქი და ეს გარემო არის ერთადერთი კულტურული გარემო, რომელშიც მე ვცხოვრობ, გავიზარდე და შემიძლია ნორმალური ფუნქციონირება, ხო? მე მგონი ძალიან მარტივი რაღაცას ვლაპარაკობ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. არ გვინდა მაგალითის მოყვანა იმაზე, რომ აგვისტოს ომის დროს სპონტანურად მოხდა შესახლება. ამაზე არ ვსაუბრობთ ჩვენ. ჩვენ ვსაუბრობთ იმ კატეგორიაზე, ამდენებდა და მე შეგნებულად ვაკეთებ დიფერენციაციას. დანაშაული ჩადენილია იმ ხალხის მიმართ, რომელიც სოციალური გარემო არის ქალაქი. ეს არის დანაშაული, რაც ჩვენ ახლა თვალით ვიზუალურად შევხედავთ. ეს არის დანაშაული, რომელიც ნებისმიერი საერთოდ თქვენ იურისტი ხართ, ძალიან კარგი. პატივცემ თქოს პროფესიონალიზმი და ძალიან კარგად იცით. ნებისმიერი ნორმით საერთაშორისო სამართლის, რომელიც დევნილთა უფლებებს არეგულირებს, ასეთი სოციალური გარემოდან მოწყვეტა დევნილის ითვლება ისეთივე დანაშაულად, როგორც პირველადი ახალ. ამაზე აქ საუბარი, ჩვენ შეგვიძლია მე ვისაუბროთ ფორმებზე, რომელიც თანაბრად დანაშაულებრივი იყო ყველასთან მიმართებაში, ხა 2000 პოლიციელი რომ შემოგივარდება სახში, აქ როგორი ლეგიტიმური მიზანსაც არ უნდა ემსახურებოდე, სხვა რამეს არ ღვევ. შეიძლება გასახლება თავისთავად კანონიერია, მაგრამ ძალადობ, მაგრამ ეს უკვე ცალკე საუბრის თემაა. გასაგებია, ჩვენ ფორმებზე აუცილებლად ვისაუბრეთ, ბატონო გია, თქვენ ვიდრე თქვენს არგუმენტებს მოიყვანეთ კაპიტონთინას განცხადებებთან დაკავშირებით, ბატონ ზალ სამადაშვილს ეკუთვნის ესეთი ფრაზა: დევნილებს იქ უნდა ეცხოვრებოდეთ, სადაც მათ შესთავაზებენ. სწორია ეს მიდგომა, თქვენ როგორ ფიქრობთ? ქალბატონ თინას გამოსული შემდეგ მე ვრჩება შტაბეჭდილება, რომ საქართველოს ხო დავარქვა თქვენი პასუხის შემდეგ ჩება შტაბეჭდილება, რომ ცოტაც რომ დაგვეცა და ალბათ და გავგეგზელებინა საუბარი ამ მიმართულებით, ქალბატონ თინა გვეთხოვდა, რომ საქართველოს მოახდინა რუსეთის ოკუპაცია, თურმე აღმოჩნდა გეოგრაფიულად ისეთი წერტილები, სადაც არის მენდელეევის დაბულის ყველა ელემენტი და ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ ეს ნედლეული და ხვალ ლონდონის ბირჟაზე გავიტანოთ საქართველოს, მივიღოთ ბიუჯეტში უამრავი შემოსავალი, მათ შორის ის პოლიტიკური კრიზისის შედეგად, რომელიც შარშან ჩვენ შემოდგომაზე ყველამ ერთად ვიხილეთ, მოზიდული მილიონობით ინვესტიცია და ძალიან ბევრი ინვესტორი, რომელმაც მილიარდები ჩადო იმ პოლიტიკური აქციების დროს, რომელიც ქალბატონ თინას კარგად ახსოვს. ალბათ ეს ფინანსური ალბათ დიახ, ალბათ ეს არის ის რესურსები, რომელთაც ქალბატონ თინა საუბრობს და პირდება ამ ადამიანებს, რომ არჩევანის უფლებას მიცემდა, რომ მათ ვაგეში ქონოდათ საკუთარი სახლი თუ წალენჯიხაში, ან თუნდაც სხვა. დიახ, ბატონო, წინა საარჩევნო კამპანიის დროს რაცაც პირდებოდა, ის რაცაც პირდებოდა, დიახ, მე ხო გეტყვი, რომ ეს არდევის იმ არსებული რესურსის ფარგლებში, რომელიც ქვეყანას გააჩნდა, 278 ობიექტი, რომელიც შეიძლება პრივატიზებული ყოფილიყო და ქვეყანა სახელმწიფოს გაეტანა, ის ამით მიიღო ბიუჯეტში დამატებით შემოსავალი, რომელიც ასევე მოხმარდებოდა სხვადასხვა სოციალურ მიმართულებებს, ეს 278 ობიექტი ახლა შეიძლება. ანუ თბილისის მერმე წინასწარ არიცოდა, რომ ყველას დაუკარგავდა. ეს საკითხი. შეცნობაში შევიდა ანუ მოსახლეობა, ის რომელიც ვიცოდ, ჩვენ ძალიან საუბრობთ კონკრეტულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, კონკრეტულ მიდგომებთან დაკავშირებით და ჩვენ არ უნდა დავაგვიწყდეს ის კონკრეტული მოცემულობა, ის კონკრეტული ვითარება, სადაც ჩვენ ყველანი ერთად ვცხოვრობთ და როდესაც ჩვენ საუბრობთ მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ, აუცილებლად არსებული რესურსების გონივრული გამოყენების თაობაზე უნდა ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნებოდა, რომ სახელმწიფოს კონდეს იმხელა ბიუჯეტი და კონდეს ის ფინანსური რესურსი, რომ ნებისმიერი ადამიანის არჩევანი ყოფილიყო დაგმაყოფილებული, ნებისმიერი ადამიანისათვის ჩვენ შეგვეპირდა კომფორტი, ამას პირველ რიგში ხელისუფლება მიესალმებოდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არსებული რესურსის პირობებში ყველა ღონისძიება იქნა გატარებული. იქ სადაც ადამიანებმა ესე იგი მიიღო საცხოვრებელი სამი მიმართულებით გატარდა რეფორმა. პირველი, ადამიანები სახლებში, სადაც ცხოვრობდნენ, დაუკანონდათ მათ ეს სახლები. მეორე, შეთავაზებული იქნა ალტერნატიული ფართი და გადავიდნენ ამ ფარში და მესამე, თუკი ადამიანს ჰქონდა საკუთარი დანაზოგი და ის ფიქრობდა, რომ ნაცვლად მისთვის შეთავაზებული სახლისა მას ერთშია, რომ მიეღო 10000 დოლარი, დაემატებინა თავისი დანაზოგი და შეეძინა გაცილებით უკეთ
უკეთესი ესე იგი საცხოვრებელი ფართი ეს ფორმაც იქნება დაგვიწერა. ამჯერად? აქედან გამომდინარე, თემი ამ პროცესის დროს, თემი ამ პროცესის განმავლობაში. კითხვას ვაზუსტებ. ქალბატონ თინა, თქვენ საუბრობთ, თქვენ როგორ არის თქვენ საუბრობთ განსხვავებული კატეგორიის დევნილთა მდგომარეობის დაკმაყოფილების შესახებ. თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ხელისუფლებას თქვენ საუბრობთ თქვენი სამინისტროს წერილი საჭიროა. დავასრულებ თუ შეიძლება. თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ სტრატეგია განხორციელდა ესე იგი ერთნაირად თანაბრად განხორციელდა ყველა კატეგორიის დევნილთა მიმართ და თქვენ საუბრობთ იმაზე რომ განსხვავებული მიდგომა არ ყოფილა. აქვე მე დაგიდასტურეთ რომ თურმე განსხვავებული მიდგომა ყოფილა და კომისია რომელიც ამ გადაწყვეტილებებს იხილავდა სწორედ აი ამ განსხვავებული მიდგომით აკმაყოფილებდა სხვადასხვა დევნილთა საცხოვრებელს. გასაგებია. მოდით რეკლამა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ ჩვენ მოვისმენთ ქალბატონ თინეს არგუმენტებს აბოლოოდ.